მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასია, პროგრამა ვარსკვლავები გვამცნობენ. მე ტელეწამყვანი მიხეილ ცაგარელი ჩვენ საუბრობთ ტრადიციულად თქვენთვის საინტერესო თემებზე, ასტროლოგიაზე, უბრალოდ სკოლისა და ზოგადად ეზოთერულ საკითხებზეც გვექნება რასკვლელია საუბარი. ამიტომ ეს არის ამგვარი კითხვებიც და უბრალოდ სკოლისა მოდით დავიწყოთ იმით, თუ როგორ იქნება შემდეგ კვირა, რა ტენდენციები გველოდება, მით უმეტეს უახლოვდებით საარჩევნო უკვე კომპანიას და ამასთან დაკავშირებულ საკითხებს, ამაზეც არის სხვადასხვა კითხვები ტელემაყურებლიდან. ვეცდები ყოველ შემთხვევაში მეტნაკლებად რამდენიც დრო მომწევს ამის საშუალებას, რომ დავაკმაყოფილოთ თქვენი ინტერესი. პირველ რიგში მოდით დავიწყოთ საიდან. დავიწყოთ ესე იგი შემდეგ კვირიდან. როგორ იქნება შემდეგ კვირა? მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი მას აქვს, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ფაქტორები და რას უკავშირდებიან ეს ფაქტორები. დავიწყოთ იმით, რომ დედამიწის გეომანტიიდან ვიწყებ ყოველთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია დედამიწის ენერგოველი გეომანტია რა მდგომარეობაშია. ეს საკმაოდ დიდ ზეგავლენას ახდენს ადამიანთა გონება განწყობაზე, იღბალზე, შესაძლებლობებზე. ამიტომ პირველი ეს თემა, რომელიც პირველში უნდა განვიხილოთ და მინდა გითხრათ, რომ დედამიწის გეომანტია საკმაოდ დაძაბულია. უარყოფით ენერგოველშია დედამიწა, რაც ნიშნავს იმას, რომ დაძაბულობის ტენდენცია მოიმატებს და იქნება აუცილებლად აქ უკვე მეტი კონფლიქტური სიტუაციები და მით უმეტეს უახლოვდებით კიდე საარჩევნო საკითხებს და აქ ეს კიდევ უფრო მეტად ძაბავს და საერთოდ დედამიწის გეომანტია ასევე ძაბავს და ამიტომ იქნება მეტად კონფლიქტური ტენდენციები არა მარტო დაუშვათ პოლიტიკური კუთხით, არამედ ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო კუთხითაც ცალკეულ ადამიანებს შორის, ორგანიზაციებს შორის და ასე შემდგომ ოჯახური შეიძლება პრობლემები მეტად თვალშისაცემი გახდეს, ტრავმულმა ავარიულმა ტენდენციებმა შეიძლება მეტად იჩინონ თავი. აი ეს ტენდენციები უფრო თვალშისაცემი იქნება შემდეგ კვირის განმავლობაში და ამიტომ აქედან გამომდინარე ამას ემატება ყოველივეს, რაც ახლა აღვნიშნეთ, კიდევ დამატებითი სხვა ფაქტორები, ანუ ეს ფაქტორები უკავშირდება იმით, რომ ახლა პლანეტა მერკური კომუნიკაციის მმართველი პლანეტა ხელშეკრულებების თუ გნებავდა მოგზაურობის მმართველი ახლა იმყოფება უარყოფით ზონაში, ან ფაქტობრივად რეტროგრადულ მდგომარეობაში უკუსვლა აქვს მას, რაც ნიშნავს იმას, რომ 6 დეკემბრამდე გაგრძელდება ეს უკუსვლა მისი. Ας ნიშნავს, რომ გართულებულია მოლაპარაკებები, გართულებულია ურთიერთგაგების ტენდენციები, ამიტომ აქ ნუც პოლიტიკოსები, ნუც ვინმე სხვა, ითხოვს ახლა სხვების გარო იყოს მაღალ დონეზე ურთიერთგაგება და შემდგომ ვერ იქნება, იმიტომ ტვინი მუშაობს სხვანაირად, უკუმოძრაობით, მოდი ვთქვათ ასე. ამ შემთხვევაში ამიტომ შეიძლება ბევრს აბსოლუტურად არაადეკვატური აზრები და სურვილები და მოქმედებები გაუჩნდეს. აქ შეიძლება უყურადღებობა მიჩინოს თავი და ამიტომ ტრავმულ-ავარიული ტენდენციები ამასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული კომპიუტერული ტექნოლოგიები და თანამედროვე ასე ვთქვათ ტექნიკის სფეროებმა შეიძლება აგვერიონ და აქ რაღაც უცებ პროგრამა წაიშალოს და რაიმე სხვა სახის პრობლემებმა შეიძლება იჩინონ თავი. ყოველ შემთხვევაში ესეთი ტენდენციები შეიძლება წარმოიქმნას, ეს აუცილებლობას არ წარმოადგენს, მაგრამ არის ესეთი მათი წარმოქმნის საფრთხე, ამიტომ ეს ითხოვს ყურადღებას ყველასგან აბსოლუტურად. უბრალოდ მოდით დავუშვათ, რომ მოგზაურობის დროსაც კი ახლა სამოგზაუროთაც მაინც არ არის სასურველი პერიოდი, ერთ-ერთი თუ თქვენ ხანგრძლივი დროის განმავლობაში, მაგალითად 6 რიცხვამდე თუნდაც ხო გქონდათ დაგეგმილი რაღაცა მოგზაურობა, აი ამ შემთხვევაში შეიძლება აი ძველი მოგზაურობა, რომელსაც აი ადრე გეგმავდით, მაგრამ ვერ განახორციელებთ. ამას კიდე შეიძლება გქონდეს დადებითი ელფერი, მაგრამ ჩვეულებრივი სხვა სახის მოგზაურობის დროს ეხლა გაწვალდებით შემოკარგებო. ეს არის შევს თუ არის მოგზაურობთ, როგორ არის მოგზაურობთ, მაგრამ შეიძლება ტექნიკურმა პრობლემებმა მეტად იჩინონ თავი, შეიძლება მაგალითად აეროპორტში მოგეწიოთ დიდხანს ყოფნა, აგერ ნახეთ ხო ეგერ იტალიაში წასულები რაგბის მატჩზე ჩვენი ნაწილი ასე ვთქვათ კომაგებისა დარჩა იქ და ვერ გადმოვიდა კარგა ხანი. ხო, ანუ შეიძლება ბარგი დაიკარგოს და სხვა სახის შემაფერხებელმა ფაქტორებმა და ნერვებმოშორებელმა ფაქტორებმა ამასთან დაკავშირებით შეიძლება მეტად ეჩინონ თავი. და სიტყვის რასაკვირველად ცოტა მეტ ყურადღებას სიფრთხილეს, იმიტომ რომ აქ ვიმეორებ ხელშეკრულებას დადებთ, ხელს მოაწერთ, არ იმუშავებს, ვერ გაიგებთ რატო. მოლაპარაკება ვერ წარმოებს ისე როგორც გინდათ, ან მოილაპარაკებთ, მერე ასე ვთქვათ შეიძლება აქაც გარკვეულმა პრობლემა იჩინოს თავი. ამიტომ ეს ტენდენციები აქ არის და აქედან გამომდინარე ეს ქონის დამატებით პრობლემებს და ამას ემატება რასაკვირველია უკვე შემდეგი ჩვენი კვირის დამატებითი ფაქტორები, რომელიც უკავშირდებიან რას?
უკავშირდებიან იმას, რომ აქ შესაძლებელია ჩვენ ასევე კიდე სხვა ფაქტორი, ეს არის სავსე მთვარეობის ფაქტორი 23 ნოემბერს იგი იჩენს თავს, ეს არის პარასკევი დღე. სავსე მთვარე თქვენ მოგეხსენებათ, ეს არის მზის და მთვარის დაპირისპირება ერთმანეთთან, რომლის დროსაც ემოციური კონფლიქტურობა, ემოციური გაღიზიანება, სხვა სახის ასევე ის პრობლემებმა, სირთულეებმა შეიძლება მეტად ეჩინონ თავი. და აქვე უნდა დავუშვათ ის რომ მთვარე მეტად აგრესიულ ელფერს იღებს განსაკუთრებით იმიტომ რომ მას აქვს მარსთან, იუპიტერთან დისჰარმონიული დაძაბული ასპექტი და ეს დამატებით ქმნის ასე ვთქვათ ფაქტორებს და პრობლემებს აქ არასასიკეთო ესე ტრანზიტებია პლანეტების და რაც დამატებით გვიქმნის სხვა სახით პრობლემებს. ამასთან ერთად აქ სხვა კრიმინალური და კრიმინოგენური სიტუაციების გაუარესების ტენდენცია მოიმატებს და ყველაფერში სიფრთხილე დაკვირვება იქნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი 22-ში და 23-ში. ხა რატო 23 აღნიშნეთ ეს უკვე ვიცით სავსე მთვარეობა 22-ში რა ხდება 22 არანაკლებად დაძაბული დღეა იმიტომ რომ ხდება სტიქიების გადანაცვლება ანუ მზე გადაინაცვლებს მორიელი ზოდიაქოს ნიშნიდან ანუ წყლის სტიქიიდან ცეცხლის სტიქიაში ანუ მშვილდოსნის ზოდიაქოში ეს სტიქიები ერთმანეთთან არ მეგობრობენ და გადანაცვლება მზისა ერთი სტიქიიდან მეორე სტიქიაში შეიძლება ცოტა დაძაბული ელფერი მისცეს ტრადიციულად ამ მოვლენამ იმ დღეს ამიტომ ზესტორად გადადის რომ მშვილდოსანში შემდეგ ერთი თვე იქნება მშვილდოსნის ზოდიაქოში და მთავარი მმართველი უკვე და მასპინძელი ჩვენი მატრეული სამყაროსი იქნება უკვე 22 რიცხვიდან ფაქტობრივად მშვილდოსნის ზოდიაქო 23-ში კი ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა საკმაოდ მძიმე დღე ამას ემატება ნეგატიური გეომანტია და ემატება უკვე საარჩევნო ციებ-ცხელების მომატება და მთლიანობაში ახლა თქვენ უკვე შეგიძლიათ განსაზღვროთ როგორი კვირა რა დაძაბულობის ტენდენციები ამოსაოდნელი ამას ემატება კიდე არასტაბილური ამინდი თავისთავად მოიხსენებათ ამინდის ცვალებადებოდა და აქ ეს ნიშნავს იმას რომ არასტაბილურია წნევა მათ შორის ატმოსფერული ესეც ნეგატიურზე გავლენას ახდენს მეტუმეტეს მათთვის ვისაც არასტაბილურია გულსეზარღვანი სისტემა და აქედან გამომდინარე უქმნის ასე მათ პრობლემებს აი ეს ერთობლივად რასკვლავია გვაძლევს საფუძველს თქვათ რომ შემდგი კვირა საკმაოდ რთული გარკვეული დაძაბული ტენდენციების მატარებელია. ამიტომ ვეცადოთ იგი მეტად ყურადღებით ხილად განვლოთ განსაკუთრებით 22 და 23 ნოემბრის დღეები. აი შემდეგ კვირის განმავლობაში ეს ორი დღე განსაკუთრებულ სიფრთხილეს ითხოვს და გეომაგნიტური ტენდენციებიც მაღალი, ამიტომ არაფერი ახალი მნიშვნელოვანი განსაკუთრებული სარისკო ამ დღეებისთვის არ დაგეგმოთ, რა შეიძლება მშვიდად გავლოთ ეს დღეები. აი შეიძლება ხა ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს ასაკვირველია ეს ნეგატიური ტენდენციები მათზეც აისახება ხუთ ამ ტენდენციებთან კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა პლანეტა მერკურის რეტროგრადულობას აქ ადგილი და ამიტომ ესეც ქმნის პრობლემებს კომუნიკაციის ხელშეუხლებების მოლაპარაკებების კუთხით და ასე შემდგომ აი ეს დამატებით ქმნის რასკვლავი ამ პრობლემებს თუმცა პლანეტა მერკური რადგან ვახსენეთ მოდით აღნიშნოთ ისიც რომ გონების მმართველი პლანეტა მერკურის უკუმოძრაობა ამავდროულად ჩვენ გვახსოვს რომ მერკური 6 დეკემბრამდე ყველას აბსოლუტურად ყველას გვაბრუნებს ძველ იდეებთან პროექტებთან ძველ აზრებთან მოდით ვთქვათ ასე ამიტომ ეს შემთხვევითი არა რეტროგრადულობა პლანეტებისა კი თავის ნეგატიურ ტენდენციებს ქმნის, მაგრამ თან სასიკეთო ტენდენციები აქვს რა სახის. აი თქვენ გქონდათ რაღაც საინტერესო აზრები, იდეები, რომლის განხორციელებას აპირებდით, რაღაც პროექტიც გქონდათ ჩამოწერილი, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო, ანუ ფინანსობის რაღაც სხვა სახის პრობლემების გამო ვერ განახორციელებთ ეს. ხო, აი მერკური სწორედ როგორც კი რეტროგრადული ხდება, აი ამ დროს ის გაძლევს საშუალებას რომ დაბრუნდეთ უკან წარსულში ძველ იდეებთან და გაარკვიოთ რამ შეუშალა ხელი იქნებ შეიძლება მათი ახლებურად დაწყება იქნებ რაღაც კორექცია შეიტანოთ მათში და უკვე 6 ოქტომბრიდან როდესაც მერკური გაასწორებს მოძრაობას იქამდე თქვენ უკვე უნდა დასახოთ აი ეს დავუშვათ ძველი იდეა განხორციელებელი დავუშვათ პროექტი და ასე შემდგომ რა კორექცია შეიტანოთ შიგნით რა ცვლილება შეიძლება როგორ განახორციელო და უკვე 6 დეკემბრიდან როცა მერკური გახდება სწორმავალი აი აქედან უკვე დაიწყოთ ამ იდეის უკვე ახლებურად განხორციელება ან თავიდან განხორციელება შეიძლება ეს ვთქვათ ეს შემთხვევით არ ხდება ეს სპეციალურად არის სამყარო საოცრად მოგვიწყო ეს სისტემა რეტროგრადულობისა რათა ჩვენ ან ძველი შესტო აი შეიძლება იყოს ასე ძველი შესტოები ქონდა თქვენ დაშვებული რის გამოც დავუშვათ ეს იდეა
ეხლა სათანადოდ არ მუშაობს და არ გაძლევთ დაუშვათ იმ შედეგს, რომელიც გინდათ. აი რეტროგრადულობის დროს ის გაძლევთ საშუალებას, რომ დაბრუნდეთ წარსულში და ის შეცდომები, რომელიც დაუშვათ ამ იდეის განხორციელებისას, ის შეცდომები გამოასწოროთ. აი მის შესაძლებლობასაც გვაძლევს კოსმოსი. ამიტომ რეტროგრადულობას თავისი დადებითი ელემენტები აქვს უდავოდ. ესეც აღნიშნოთ. მთლიანობაში ამ ტენდენციებთან ერთად ახლა მუშაობთ ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების პერსპექტივების შემდეგ კვირის განმავლობაში დავიწყოთ ცეცხლოვანი ვერძით. ვერძსათვის რასკვლელია პერიოდი გარკვეულწილად რთულია, იმიტომ რომ ენერგოტონუსი მათი დაბალია, ემოციური არასტაბილურობა სამაგეროდ მაღალი. ეს ის პერიოდი, რომლის ველობისას სხვადასხვა სახის კონფლიქტებმა, დაძაბულობამ, პარტნიორებთან, ფინანსურმა სირთულეებმა და დანაკარგებმა შეიძლება იჩინონ თავი. ზოგიერთ თქვენთაგანს ისევ შეიძლება გარკვეულწილად კანონთან კონდეს გარკვეული პრობლემები, ჭორები, ინტრიგები, ფაული მტრები, თქვენ საწინააღმდეგოდ აქ აგორებენ ინტრიგებს, სხვა სახის პრობლემებს და ამიტომ ამ კუთხითაც ვიყოთ ცოტა ყურადღებით. მაქსიმალურად აკონტროლეთ თქვენში არა მარტო ემოცია, არამედ უნარი, ასე ვთქვათ, ენაზე კბილის დაჭერისა. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ აქ შეგიძლიათ გათქვათ ინფორმაცია, რომელსაც აუცილებლად შემდგომ ფაული მტრები გამოიყენებენ თქვენ საწინააღმდეგოდ. ამიტომ ამ კუთხითაც ამ კვირის განმავლობაში ვიყოთ განსაკუთრებით ტყილა და მით უმეტეს ახლა ვერძე ისე თქვენ რომ ძალიან ენერგიული ნიშანია და სავსე მთვარეობაზე რა ხდება კოსმოსიდან მოდის დედამიწაზე ზედმეტად მოჭარბებული ენერგია. აი ამ ენერგიამ შეიძლება ვერძები გააგიჟოს, რომ თქვენ თუ ისე საკმარისად აქვს მათ თავისი ბუნებრივი ენერგია. კიდე კოსმოსიდან მოდის დადებით კიდე მეტი ენერგია და ეს ამხელა ენერგორეზერვუარი შეიძლება მათ გამოხეთქონ თუ სათანადო ასე ვთქვათ ხარჯვის საშუალება, ტრანსფორმაციის საშუალება ამ ენერგიას ვერ მოუნახეთ, შეიძლება ეს ენერგია გამოხატოთ და გამოხეთქოთ თქვენგან საოცარი აგრესიით, რაც გახდება კონფლიქტების მიზეზი. ან ზედმეტი სულსწრაფობით, მით უმეტეს საჭესთან სულსწრაფობა შეიძლება ტრავმების და ავარიების მიზეზი გახდეს. ამიტომ ამ კუთხით ვიყოთ ცოტა ყურადღებით და ვაკონტროლოთ საკუთარ თავში ემოცია, ენერგია და ასე შემდეგ. შეიძლება ყუროთ უმრავლესობას აქაც გარკვეული სიფრთხილეებია საჭირო, იმიტომ რომ ენერგოტონუსი თქვენი არ არის სტაბილური. აქ შეიძლება ასე ვთქვათ, უფრო ადვილად გადაიღალოთ ვიდრე წინა პერიოდში, ესეც აღმოჩნდა, ამიტომ ცოტა მეტად მიეცით საკუთარ თავს დასვენების საშუალება, მეტად დაისვენეთ, მოდით ვთქვათ ასე. და აღნიშნოთ ამ პერიოდის განმავლობაში ნუ დაგეგმოთ მნიშვნელოვან რაღაც ღონისძიებებს. იმიტომ რომ მაინც კონფლიქტების ტენდენცია, დანაკარგების ტენდენცია, არასასიამოვნო დაპირისპირებების ტენდენციები მატულობენ. აქაც მოდით დავუშვათ, რომ სარისკო მოქმედებებს მოვარიდოთ და მით უმეტეს 22-ში და 23-ში და ვეცადოთ, რომ მოლაპარაკებები ზედმეტად არ ვაწარმოოთ. ახლა სამოგზაუროთაც ვიმეორებ, თუ ადრე არ ქონდა დაგეგმილი ეს მოგზაურობა, უმჯობესია, რომ სხვა მხრივ ცოტა თავი შევიკავოთ ამ კუთხით. ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, ესე იგი, აქ გარკვეულმა პრობლემებმა ასევე შეიძლება ეჩინონ თავი, მათ შორის ურთიერთობებში, როგორც სახლში, ასევე სამსახურში, ამიტომ მეტად მოგეთხოვებათ ტაქტის და დიპლომატიის წინაპლანზე წარმოჩენა, გამოვლენა. ფინანსურმა არასტაბილურობამ შეიძლება ეჩინოს თავი და ამხრივად შეიძლება სირთულეები შეიქმნას. მათ შორის ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ფულის უყარა თუ ხარჯვაც იყოს ამის ერთ-ერთი მიზეზი. ყოველ შემთხვევაში ყველა სახის ოდნავ მაინც, ასე ვთქვათ, საეჭვო რაღაც საქმეებში და საეჭვო წინადადებებში ნუ ჩართვებით. იმიტომ რომ აქ შეიძლება ამას მოყვეს პრობლემები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ მერკური რადგან რეტროგრადულია და ის თქვენი პლანეტაა, სწორედ მმართველი ტყუპებისა. ამიტომ შეიძლება თქვენ მიიღოთ არასწორი ინფორმაცია, არ გადაამოწმოთ სულსწრაფობის ნიადაგზე, შეცდომა დაუშვათ აქედან. ან აყვეთ რაღაც საინტერესო ამ იდეის მომავალ პერსპექტივებს, ანუ ფანტაზიურ ილუზიურ მდგომარეობაში გადავარდეთ და მე აღმოჩნდა, რომ სულაც არ მუშაობს ეს სისტემა და ეს იდეა ისე როგორც თქვენ ეს გსურდა. აქედან გამომდინარე თვითმოწყობების მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ. ამიტომ მოვარდით ყველა სახის ზედმეტ ფულის ხარჯს და იმპულსურ სულსწრაფ მოქმედებებს, როგორც ხელი შემშელ ფაქტორებს ამგვარისა. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, ენერგოტონუსი ასევე მეხოთ იმის, რომ თქვენი აქ მეტნაკლებად ინარჩუნებს სტაბილურობას და ეს გაძლევს საშუალებას აქტიურად მოქმედებისა, ენერგიული მოქმედებისა, ინტუიციას მდგრადია და ხელსკობს ასევე დრო და დრო სწორი არჩევანის გაკეთებას, მაგრამ მაინც მთლიანობაში საერთო ვარყოფითი ენერგოველი დედამიწისა თქვენზეც ახდენს გარკვეულწილად ზეგავლენას, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში გინდათ სახლში, გინდათ სამსახურში ჩვეულებრივზე მეტად შეიძლება მოგიხდეთ საკუთარი აზრების, იდეების ან გამოსწორება ან დაცვა, ძველი შეცდომების გამოსწორება, ან დაუშვათ ადრეულ პერიოდში არასწორი ნაბიჯები გადადგით ან რაღაც არასწორად გადაწყვეტილება მიიღეთ. აი ამის გამოსწორების აუცილებლობას სითხოვს თქვენგან კოსმოსი ამ პერიოდში. აი მხრივ ამ პერიოდს აქვს გარკვეული თავისი რთულობები, მაგრამ იმ მხრივ რომ დაუშვათ ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია და ემოციურად მეტნაკლებად ინარჩუნებთ საკუთარ ასე ვთქვათ სტაბილურობას, ეს კი ამ მხრივ ეს პერიოდი მაინც გაძლევთ ამ
დადებით შესაძლებლობებს, რომ გამოხატოთ საკუთარი თავი უფრო მეტად სასიკეთოდ. Aceea lomii zodiacos niște daudebulevs, tot rtuli periodea, nehotim să înroton si tonda tanum cebesteba magram. Ak mai cercide gicert situații satandot ca controleba. Bitumete să actuare spanzăbis dadzebuli aspecti Venera standa urantan, ancuira și de ganscutroitos de orice os de samși. Celeba radica ora cesvalos cu enigmebi da satut ageriot coloperi. Ak promete surtia tqupebi celeba daitsa bosrogot saxshi aso samsakhushi, nu daitskebt ახალ საქმეებს ნიშნავენ განსკვლელებს ნუ მიიღებთ და ნიშნავენ ხელშეკრულებებსაც ნუ დადებთ. უმჯობესია რომ ამ კვირაში მშვიდად გაიაროს ამ კვირამ. ყოველდღიური საქმეებით შეგვიფარგლოთ და გარგინდათ რაღაც სარისკო მოქმედებები და რაღაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. სკოლის შემდგომ შეიძლება ამან არ იმუშაოს და შემდგომ მხოლოდ დანაკარგების ფაქტორი გახდეს თქვენს ცხოვრებაში. Aceea calculul zodiacos niște daudebulevs es periodit sakmod rtulia თქვენთვის მოდით ვთქვათ ასე რა კუთხით. კონფლიქტების და დაძაბული სიტუაციების წარმოქმნის კუთხით როგორც კოლეგებთან ასევე ახლობლებთან მიმართება. შეიძლება გარკვეულმა ფინანსურმა სირთულეებმა შეიძლება იჩინონ თავი. მოვერიდოთ აქაც ხელშეკრულებების დადებას, ახალი სამსახურის დაწყებას, რაღაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების, მნიშვნელოვანი გადაღონისებების ჩამოყალიბებას და მათ რეალიზაციას. ამისთვის ეს პერიოდი მაინდამაინც არ არის სასიკეთო. აქ ჯობია ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ, თუმცა ენერგოტონუსი მეტნაკლებად ვერ ვიტყვი რომ გადასწარებია და მაღალ დონეზე არა, მაგრამ ჯერ გაძლევთ მაინც საშუალებას რომ ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ, თუმცა თქვენც ისე როგორც კოროზოდიაკოს ნიშანს აუცილებლად მეტი ყურადღება ესაჭიროებათ საკუთარი უკვე ჯანმრთელობის მიმართ და შეძლების და გვარად ცოტა მეტად ჩვეულებრივზე მეტად დაასვენეთ თქვენი ორგანიზმი. Aceea სასწორი ზოდიაქოს ნიშნე დავდებულებს მოდით აღვნიშნოთ რომ პერიოდი გარკვეულწილად თურთია წინააღმდეგობებით არის ახსოვსე, იმიტომ რომ აქ შეიძლება რაღაც სასკეთო ტენდენციები შექმნას, მათ შორის შემოქმედებითი მუშაობის კუთხით და ასე შემდგომ, მაგრამ შეიძლება უცებ რაღაც სხვა სახის პრობლემებიც შეუნთავი, მათ შორის ფსიქო-ემოციურმა არასტაბილურობამ, შეცდომების დაშვების ტენდენციას, უსწრაფობის ნიადაგზე, მათ შორის მუშაობისას საკმაოდ მაღალია. ანუ ნეგატიური ტენდენციებიც არის. აქედან გამომდინარე ენერგოტონუსი, რადგან ჯერ არ არის სათანადო სიმაღლეზე, ამიტომ გავფრთხილდით ჯანმრთელობას ნუ გადაეტვირთებით ახალ სარისკო საქმეებს ამ კვირაში ყოველ შემთხვევაში ნუ დავისკებთ. აქ უმჯობესია უფრო ინდივიდუალურ სამუშაოზე გადაერთოთ, კარგი იქნება თუ შემოქმედებითი სტილის სამუშაოა და აქ არაკოლექტიური საქმიანობა შეიძლება ურთიერთობა უფრო მეტად დაიძაბოს და პრობლემების მომტანი გახდეს შემდგომ თქვენთვის. რაც შეეხება მორიელი ზოდიაქოს ნიშნი დავდებულებს, თუ მორიელის ენერგოტონუსი ჯერ კიდევ მაღალია, ენერგოტონუსი მაღალია, ამიტომ დახარჯული ენერგიის აღდგენა სწრაფად ხდება თქვენს ორგანიზმში. ეს ნიშანი ამ შემთხვევაში უფრო აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი კი ვართ, ანუ კარგი ორგანიზებული მონაცემების გამოვლენა შეუძლია კი, ინტუიცია, მდგრადია, შესაძლებლობები, რაღაც სასიკეთო დავუშვათ მოვლენების აქ არის, მაგრამ უკვე ნეგატიური წყალქვეშა დინებების მატულობს თქვენს საწინააღმდეგოდ, მოქმედი და აი ამ სწორედ დინებებს ესაჭიროება განსაკუთრებული ყურადღება, როგორც ხელისშემშელ ფაქტორებს, რას უკავშირდებენ ისინი. კონფლიქტების ტენდენცია, ალბათობა, პარტნიორულ ურთიერთობებში, როგორც სახში, ასევე სამსახურში მატულობს. ამიტომ ცოტა მეტი ტაქტი, დიპლომატია, ნაკლები სარკაზმი და პირდაპირობა გამოვლენით ამ კვირის განმავლობაში და პრობლემები არ თქვათ განვითარდეს მეტად. უფრო მეტიც ეჭვიანობა მატულობს თქვენში, ეს ნეგატიურად ახთენზე გავლენას ირგვლივ ყოფებთან ურთიერთობებზე და ამ ხრივაც ვაკონტროლოთ საკუთარი ეს ეჭვიანობა. და კიდევ მაქსიმალურად მოვერდოთ ზედმეტად სარისკო მოქმედებებს. რაც შეიძლება გახდეს სერიოზული პრობლემების და მეტუმეტეს თუ ეს რისკი უკავშირდება საჭეს, ნუ მაშინ ეს უკვე ტრავმულობით და ავარიულობით შეიძლება დასრულდეს და ამ ხრივას ვიყოთ ცოტა მეტად ხილად და ყურადღებით. რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნი დავდებულებს, მიუხედავად იმისა, რომ მზე ამ კვირაში გადადის მშვილდოსნის ზოდიაქოში ერთი თვით და ფაქტობრივად თქვენ იქნებით მასპინძელი, ამ პერიოდისა ეს ყველაფერი კარგია, სასიამოვნოა, მაგრამ ამ სასიკეთო ტენდენციებს თქვენ უფრო მეტად შემდეგი კვირიდან იგრძნობთ, ვიდრე ამ კვირიდან. ამ კვირაში კი ცოტა მეტი სიფრთხილე ჯერ კიდევ საჭიროა, იმიტომ რომ გახსოვდეთ, რომ ენერგოტონუსი ორგანიზმის იმუნიტეტი არ არის იმ დონეზე, რომ თქვენ ახლა დატვირთოთ სათანადოდ იგი. ამიტომ აქ დაძაბულმა სიტუაციამ, როგორც სახში, ასევე სამსახურში, ხელმძღვანელებთან, კოლეგებთან ჯერ კიდევ შეიძლება ეჩინონ თავი. სიტუაციები ყოველთვის ისე არ წარიმართებიან, როგორც თქვენ ეს გაქვთ დაგეგმილი, მით უმეტეს უკვე უმოძრავი მერკურის ფონზე.
და ამასთან ერთად უმჯობესია რომ ამ პერიოდში ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ, არაფერი ახალი მნიშვნელოვანი განსაკუთრებული არ აკეთოთ, მაქსიმალურად საკუთარი ემოციები დაიცვათ, მიუხედავად იმისა, რომ იუპიტერის გამარჯვების პლანეტა თქვენ ზოდიაკოშია, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ შულოსნებს. კი, სასიკეთო პერიოდი მოგადგათ კართან, ოღონდ ჯერ არ დამდგარა იგი ფაქტობრივად იგი დაეწყებს მუშაობას, აი უკვე სავსე მთვარეობის შემდგომ 23 რიცხვის შემდგომ, როცა მზე უკვე გადავა და ფორმირებას მოახდენს თქვენ ზოდიაკოში საკუთარ ენერგიებისა, იუპიტერიც უკვე თქვენ ზოდიაკოშია და მოხდება უკვე სადღაც აი 23-25 რიცხვის შემდგომ, უფრო 25 რიცხვის შემდგომ იუპიტერის და მზის დაახლოება ერთმანეთთან. აი აქედან უკვე 25-დან ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ მშილდოსნებს ეწყება საუკეთესო პერიოდი, რომელიც თუ გასტანს თუ უფრო მაქსიმალურად ავიღებთ 1 წლის განმავლობაში, მინიმალურად თუ ავიღებთ თუ ახლესი 1 თვის განმავლობაში. ამიტომ წინ გაქვთ ძალიან კარგი პერიოდი, მთავარია რომ ეხლა სანამ ეს პერიოდი დაეწყება უკვე ფაქტობრივად 25 რიცხვიდან, იქამდე ამ დანარჩენ დღეებში აქ შესწავლები არ დაუშვათ, სერიოზული პრობლემები არ დაებეოთ, სარისკო მოქმედებებს მოვერიდოთ და მშვიდად ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ და რასთვარია სხვათა პრობლემებში ნუ ჩაერევით. თორე შეიძლება გახდეს საფოსკო რეაქციების და არასასვლელი კონფლიქტების ერთ-ერთი ფაქტორი შემდგომ. რაც შეეხება თხის ზოდიაკოს ნიშნე დაავადებულების პერიოდი, რთულია, მიუხედავად იმისა, რომ ენერგოტონუსი ჯერ კიდევ ინარჩუნებს გარკვეულ სტაბილურობას, მაგრამ სხვადასხვა დანაკარგების, შესტანობის პრობლემების, დაპირისპირებების ტენდენციები მატულობს. ამიტომ დავენებოთ თავი ყველა სახის მოვლენების ფორსირებას, სულ დახარჯოთ ამაზე დროს, ენერგიას და არაფრის მომცემი არ იქნება ის და მეტი ყურადღებით მიევდექეთ საკუთარ ჯანმრთელობას. აქ შეიძლება მეტმა პრობლემებმა იჩინონ თავი, ეს პერიოდი არ ვარ არანაირი გრანდიოზული გეგმების რეალიზაციისათვის, არანაირი ფინანსურ, კომერციული, ბიზნეს საქმიანობისათვის, აქ ვიმეორებ პრობლემების და დანაკარგების ტენდენციები მატულობენ. ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ და ეცადეთ, რომ აკონტროლოთ საკუთარი ემოცია და მშვიდად გამვლოთ ეს დღე. ეს კვირა. რაც შეეხება მერწყული ზოდიაკოს ნიშნე დაავადებულებს, აქ ენერგოტონუსი მართალია თქვენი თანდათან იმჯობესდება, მაგრამ გამაღიზიანებელი ფაქტორებიც იქნება. და ამიტომ ეს გამაღიზიანებელი ფაქტორები როგორც საკუთარ თავის მიმართ, ასევე სხვათა მოქმედების მიმართ სულ მეტად და მეტად იქნება თვალშისაცემი, განსაკუთრებით 22-23 რიცხვების პერიოდში. და აქვე აღნიშნოთ, რომ მაქსიმალურად ეცადეთ არ იყოს ზედმეტად ინერტული. კი, ჯანმრთელობას მეაქციეთ ყურადღება, მაგრამ ზედმეტი ინერტულობა არ არის საჭირო, რომ გარკვეული შანსები, შესაძლებლობები გექნებათ, როგორც კარიული კუთხით, ასევე ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით. მთავარია, რომ რაიმე სახის ახლა სარისკო მოქმედებებს ადგილი არ კონდეს, ახალ საქმეს აქ ნუ დაეწყებ და შემდგომ აქ უფრო მეტად აი ყოველდღიური საქმეებიდან შეიძლება შემოვიდეს პერსპექტივა, ჩვენს ფინანსური ან ძველმა დივიდენდებმა და საქმეებმა ეხლა მოგცენ მატერიალური დივიდენდები და შემდგომ. აი ამ კუთხით უფრო მეტია შანსი წარმატების მიღწევისა. რაც შეეხება თევზების ზოდიაკოს ნიშნე დაავადებულებს, გარკვეული ტაიმ-აუტი აქ აუცილებლად უნდა აიღოთ, პატარა პაუზა, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, იმიტომ რომ აქ შინაგანი შიშები, გარკვეული დეპრესიული მომენტები, შინაგანი ემოციური არასტაბილურობა იჩენს მეტად თავს, მოერიდოთ ყველა სახლის ურთიერთობების გარჩევას. რათა ეს არ გახდეს სერიოზული კონფლიქტების საწინდარი, როგორც სახლში, ასევე სამსახურში, თუმცა ესეც აღნიშნეთ, რომ ენერგოტონუსი ჯერ კიდევ ინარჩუნებს მაინც გრადობას, ამიტომ საჭირო იქნება, შეგვიძლია ძალიან კარგად იმოქმედოთ, კონტაქტურობაც გამოავლინოთ, ეს პერიოდი ცუდი არ იქნება დაუშვათ ზოგადად შემოქმედებითი მუშაობისათვის, აქ შესაძლებელი იქნება გარკვეულწილად ახალი გეგმების დასახვა, ინტუიციაზე დაყრდნობით სწორი არჩევანის გაკეთება და სხვა სახის სასიკეთო ცვლილებების შემოტანა თქვენს ცხოვრებაში. ანუ ამის ტენდენციას სამყარო უდავოდ გაძლევს. და ამ მხრივ ეს პერიოდი შეგიძლიათ გამოიყენოთ ნაყოფიერად, მაგრამ გარკვეულმა საფრთხეებმა რომ შეიძლება მეტად იჩინონ თავი, ამავდროულად ეს კი უდავოა. და ამ მხრივ იყო ცოტა ყურადღებით. ეს რაც შეეხებოდა თევზების ზოდიაკოს ნიშანს და 12-ვე ზოდიაკოს ნიშანს და მათ პერსპექტივებს. ახლა მოდით მიაქციოთ ყურადღება შემდეგი კვირის უკვე გეომაგნიტურ ტენდენციებს. რაში მდგომარეობს ეს გეომაგნიტური ტენდენციები? იგი ეს დღეები ეცით, რომელთა მსვლელობისას მეტი პრობლემები ექნება ადამიანის გულ-სიძარღვან სისტემას, ნერვულ სისტემასაც, თავის მხრივ შეიძლება გახდეს მიზეზი თავის ტკივილების და უგონებობისაც, ნერვასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვადასხვა პოლიტიკური მოვლენების, ამიტომ ეს დღეებში ეცადეთ, რომ მაქსიმალურად მეტად დაისვენოთ შესაძლებლობის და გვარად და გამოიყენოთ რასკვლელად თუ არტერიულმა წნევამ იჩინათ თავი წამლების პროფილაქტიკა. აი ესეთ გეომაგნიტურ დღეებს შემდეგ კვირის განმავლობაში წარმოადგენენ 20
ნოემბერი სამშაბათი დღეა, შემდგომ უკვე გეომაგნიტური გვექნება ჩვენ 22 ხუთშაბათი და ასევე ამ დროს თქვენ იცით რომ ზე გადადის სწორედ მორიელის ზოდიაქოს ნიშნიდან მშვილდოსნის ზოდიაქოში და გეომაგნიტური გვექნება კიდევ 2, 23 და 24. ეს არის პარასკევი და შაბათი, ეს დღეებიც ასევე გეომაგნიტური, ანუ 22, 23, 24, 3 დღე ზედიზედ გეომაგნიტური. ამიტომ ეს დღეები ეცადოთ ამ მხრივ ცოტა უყურადღებით გავიაროთ, სამლის პროფილაქტიკა მეტად დავისვენოთ და ასე შემდგომ თუ რაიმე დისკომფორტული, ასე ვთქვათ, ტენდენციები და მოვლენები გამოვლინდნენ თქვენს ცხოვრებაში, ეს რა უნდა ვქნათ, აქ ეს საპანიკო არაფერი არის, შეიძლება თავს ცუდად ცნობს, შეიძლება მძიმედ გაქვთ თავი ამ დროს, ან რაღაცა გტკივა და შემდგომ აი ესე დროს, როცა ეს გეომანტია ესეთ ზეგავლენას ახდენს, ერთ-ერთი რა არის საჭირო პოზიტიური ემოცია, მეტი დასვენება და თუ საჭიროა სწავლის პროფილაქტიკა. ეს საუკეთესო გამოსავალი ამ შემთხვევაში. რაც შეეხება მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდებს, თქვენ იცით ეს პერიოდებია, რომლის მეუბნისას აქ ჩვენ გვაქვს მოდუნების ელემენტი, ვთქვათ, მთვარის ენერგიიდან გამომდინარე ყურადღებისა და ეხლა ეს ორმაგად უფრო მნიშვნელოვანია, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ იცით რომ პლანეტა მერკური, კონების ინტელექტის მმართველი პლანეტა ისედაც უკუმავალია, ეხლა რეტროგრადულია, რის გამოც ისედაც ტვინის სათანადოდ არ მუშაობს კარგად და შეიძლება უცებ ან გაერთიშვა უცებ დაკარგოს, ასე ვთქვათ, ის ყურადღების კონცენტრაცია, რაც აუცილებელია, ესეთი რაღაცები რეტროგრადულობის დროს ხდება. ამას ემატება კიდევ აი სწორედ ეს ზონები მიმართულება დაკარგული მთვარის, რომლის მეუბნისას აი სწორედ უცდავედი გათიშვა ყურადღების კონცენტრაციისა აქ მატულობს და ამიტომ ამ პერიოდებში ეხლა მithumetes ყურადღება უნდა იყოს განსაკუთრებულად მაღალი, როგორც სკოლებისაგან, პირველ რიგში ასევე ქვეითად მოსიარულეებისაგან, თუმცა ყველას განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ასეთ მეგონების გათიშვა შეიძლება სახშიც პრობლემები შეუქმნას ადამიანს და მithumetes ახლა გარეთ ქუჩაში. ამიტომ ეს პერიოდები თქვენ განსაკუთრებულ ყურადღებას, ეს ჩვენ გვაქვს ესეთი პერიოდი 22 ნოემბერს, ეს არის ხუთშაბათი დღე 13 საათიდან 59 წუთიდან 24 საათამდე. შემდგომ ესეთი მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი ჩვენ ასევე გვექნება სავსე მთვარეობაზე ოღონდ დილის საათებში და სავსე მთვარის დილით არის, მოდი ვთქვათ ასე, უბრალოდ ის უფრო ადრეა. ანუ სავსე მთვარის პიკი ჩვენ გვაქვს მთელი დღე არის უყურეს სავსე მთვარი, მაგრამ პიკი გვაქვს დილის 9 საათზე 38 წუთზე, მაგრამ იქამდე ჩვენ გველი სწორედ მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი ღამის პირველი საათიდან დილის 8 საათამდე და 11 წუთამდე გასტანს იგი და შემდეგი კვირა დღე ასევე დილის საათები 25 ნოემბერი აქ დილის 9 საათიდან 31 წუთიდან დილის 10 საათამდე და 40 წუთამდე იჩენს იგი თავს. აი ეს პერიოდები ვიყოთ განსაკუთრებით თხილად მithumetes ვიმეორებ თუ საჭესთან ვართ ან ქვეითად მოსიარულეები ვართ. აი მხრივ განსაკუთრებული სიფრთხილეა საჭირო. ეხლა რა შეეხება შემდეგ კვირის ზოგად ასტროპროგნოზს, რა ტენდენციები ამოსაუდნელი ამასთან დაკავშირებით, უკვე თითოეული დღის მიხედვით ცირაოდენი ასე ვთქვათ პატარა ასე თქვი ინფორმაცია თითოეულ დღეზე. უპირატესად სკოლის 19 ორშაბათი დღე, აქ უპირატესად სკოლისა კიდევ ერთხელ გვახსენებს ეს დღე, რომ გამარჯვების მმართველი პლანეტა იუპიტერის გადასვლა 2019 წლის 3 დეკემბრამდე მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანში დამოუკიდებლად გონების ინტელექტის პლანეტა მერკურის რეტროგრადულობა, რომელიც 6 დეკემბრამდე გასტანს 2018 წლისა, მეტად გაართულებს მოგზაურობასა და მოგზაურობას. ასევე მოლაპარაკებებს, საჭირო ინფორმაციის მიღებას, იდეების რეალიზაციას, თუმცა აქ აუშვათ ისიც, რომ უცხოეთთან აქტიურმა კონტაქტებმაც და ასევე უცხოეთში პრობლემების წარმოქმნის ტენდენცია, მათ შეიძლება მეტად ჩინოს თავი ამასთან დაკავშირებით, მithumetes 19 წუთში ეს ტენდენციები აქ მაღალია. და აქ აუშვათ, რომ სიფრთხილეა საჭირო, რატომ, რომ ღვივდება კონფლიქტი ხელმძღვანელ პირებთან. ამიტომ სამსახურებრივ სფეროში ყველას ეხება ეს უკვე მეტი დიპლომატიურობა და ტაქტი საჭირო, რათა ეს არ გახდეს ეს პრობლემის მომტანი ფაქტორი. 20 ნოემბერი სამშაბათი დღეა, აქ უნდა დაიცვათ მკაცრად ურთიერთობების წესები. და რადგან აქ ენერგიის შრომის უნარიანობის საქმიანობის მმართველი პლანეტა მარსი გადაინაცვლებს თევზების ზოდიაქოში, სადაც იგი გასტანს 2019 წლის 2 იანვრამდე, ეს სწორედ ამ პერიოდის განმავლობაში ეს მოვლენა მეტად გაამახვილებს ადამიანებში მაგალითად ისეთ მიდრეკილებებს, როგორიც არის შემოქმედებითი ნიჭის გამოვლენის ტენდენცია, ქველმოქმედებისადმი მიდრეკილება, ეზოთერულ რელიგიურ საკითხებში უფრო მეტად ჩაღრმავების, ასე ვთქვათ, სურვილი, ინტუიციაზე დაყრდნობით სწორად მოქმედება, კი ბატონო, ეს კარგია, მაგრამ აქ უფრო მეტიც გარკვეული ეს ტენდენცია მარსზე ითხოვს, რადგან გადავიდა თევზების ზოდიაქოში
ზოდიაკოში და თევზები მოგხსენებათ საიდუმლო ნიშნებს განეკუთვნება. ზეგი ეს მოვლენა ითხოვს, რომ 2019 წლის 2 იანვრამდე მაქსიმალურად უნდა იყოს ყველაფერი გასაიდუმლოებული თითოეული თქვენი საქმე ან მოქმედება. დათასვებმა ეს არ გამოიყენოთ თქვენს საწინააღმდეგოდ. ამავდროულად ეს მოვლენა აძლიერებს ადამიანებში ტყუპებისადმი მიდრეკილებას, ალკოჰოლის სასმელების, ნარკოტიკებისადმი მიდრეკილებას, ფსიქოტროპული პრეპარატებისადმი. ამიტომ ეს პერიოდი ითხოვს აქ განსაკუთრებულ სიფრთხილეს არა და ახლა აქ არის თავისი ნიუანსი, მინუსი რა, რომ ემთხვევა ეს პერიოდი ასევე ახალწლო დღეებს, როდესაც ეს ალკოჰოლის სასმელი წინა პლანზე წამოიწევს თავისთავად. ამიტომ მე ყველას მინდა ვთხოვო, ხო, გიყვართ ალკოჰოლი თუ არ გიყვართ, არ აქვს მნიშვნელობა, რადგან აქ მარსია. და მარსი ეს არის აგრესიის და კონფლიქტის მმართველი პლანეტა, ამიტომ ის შეიძლება გახდეს აქ ძალიან მაცდუნებელი ზოგიერთ თქვენთაგანისთვის. ანუ გასწნოთ იმ კითხვით, რომ პირველ რიგში იგი აღვევს თქვენში აი სწორედ ისე უტოლვას ალკოჰოლისადმი და შემდგომ შეიძლება ალკოჰოლმა გამოიწვიოს მარსიანული აგრესია და კონფლიქტი. და ამიტომ შეიძლება აქ სწორედ გაძლიერდეს სმის და შემდგომ უკვე ამასთან დაკავშირებული ჩხუბების და კონფლიქტების ტენდენცია. რაც ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას როგორც სათანადო სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, იმიტომ რომ ეს სახლში შეიძლება მოხდეს და ქუჩაში, ასევე თითოეული ჩვენთაგანის მხრიდან. ეს ტენდენციები აქ მატულობენ და მატულობს ასევე ილუზიების ალბათობა, იმიტომ რომ ზღვარგასული ფანტაზიების ფონზე ადამიანთა უმრავლესობა შეიძლება ჩაყვდეს რაღაც ილუზორულ მდგომარეობაში და აქედან გამომდინარე თავი მოითხოვოს ზედმეტად. 21 რიცხვი, აქ განმარტოება თქვენი ქმედებების ანალიზში დაგეხმარებათ. 4 შაბათს ან 21-ში ეცეთ არ გაამჟღავნოთ თქვენი გეგმები. პარტნიორთანაც კი მოერდეთ ბრაზის გამოვლენას, გაკითხვას, განკითხვას, სარისკო მოქმედებებსა და სულ სწორ გადაწყვეტილებებს. 22 უკვე ნოემბერს 5 შაბათ დღეს, აქ ჩვენ ვიცით რომ დღე კონფლიქტურია და უპირატესობის ამ დღეს ასევე შესაძლებელი იქნება მეტად გაერკვეთ თქვენს ღირსებებსა და ნაკლოვანებებში. პარტნიორთან იმოქმედოთ პრინციპით შეჯერ გაზომ ერთხელ გაჭირებთ თხილად წინ დახედულოთ, რათა შესტოები არ დაუშვათ და რაც თორე ჩვენ 22-ში უკვე მზე გადანასვლებს სწორედ შილდოსნის ზოდიაკოში და ერთ თვის განმავლობაში მასპინძელი ჩვენი იქნება სწორედ შილდოსნის ზოდიაკო და რას ნიშნავს ეს, რა ტენდენციებს გვექმნის აქედან გამომდინარე შილდოსანი, რას ითხოვს და რას გვაძლევს თქვათ ასე ამაზე ალბათ შემდეგ გადაცემაში უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ ამ თქვათ თემატიკაზე. მე უბრალოდ გავგდოთ კონსტატაცია ფაქტორისა, რომ 22-ში ეს მოვლენა ხდება. 23-ში ეს არის პარასკევი დღე, აქ უკვე მნიშვნელოვანი ტენდენცია, იმიტომ რომ შილდოსნის ზოდიაკოში მზის გადასვლა ეს ერთი იყო 22-ში და თავისთავად ენერგეტიკულად რთულია ამ ხრივ ეს პროცესი, მაგრამ ამას ემოტება კიდევ 23-ში სავსე მთვარეობა, ანუ მზის და მთვარის დაპირისპირება. შილდოსანი ტყუპების ზოდიაკალურ ღერძზე ხდება ეს მოვლენა, რის გამოც სასკოლია მატულობს ადამიანებში აგრესიის, დეპრესიის, სხვა კონფლიქტების, ტრავმების, ავარიების, პროვოკაციების, სხვა ცდუნებების და შეცდომების დაშვების ალბათობა. ამიტომ ეს დღე ითხოვს განსაკუთრებულ სიფრთხილეს, არაფერი ახალი მშვენე განსაკუთრებული აქ არ დავიწყოთ, შვიდად ვეცადოთ გავიაროთ ეს დღე და ეს პერიოდი. რაც შეეხება 24 რიცხვს, შაბათი დღეა იგი. აქ აკონტროლეთ მეტად მოვლენების ძველობა და სიტუაციის შეცვლის ტენდენცია, ისწავლეთ მოსმენა. მაშინ მიიღებთ სწორ პასუხებს თქვენს კითხვებზე და ეხმარეთ აქ უმწეო ადამიანებს. ეს ერთგვარი სიკეთის კეთების დღეა შეიძლება ესე ვთქვათ და მეტი სიყვარული გაეცით. რაც შეეხება 25 ნოემბერს ეს არის კვირა დღე, ეს დღე ხელს უწყობს წარსულის ვალდებულებებისაგან მეტად განთავისუფლებას, თუმცა ამ დღეს ჩადენილი ცუდი საქმეების შემდგომ აუცილებლად ბუმერანგით უკან დაგიბრუნდებათ. და ამ ხრივ იყოთ ცოტა ყურადღებით. ეს ზოგადი ტენდენციები ეს შემდეგი კვირისა თუ რასთან არის დაკავშირებული ჩვენ ეს უკვე ვიცით და მოვლენები, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული და ეხლა უკვე სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია რომ გავითვალისწინოთ ამ კვირის განმავლობაში და რასთან არის ეხლა ეს ყოველივე დაკავშირებული. ნუ პირველ რიგში მოდით დავუშვათ რომ აქ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გარკვეულწილად გარკვეული საქმეების შესრულება, ხა მithumetes გართულებულია საქმეების შესრულება რეტროგრადულ მერკურისთან დაკავშირებით, იქნება არასწორად რთული, ამიტომ ხა მithumetes ორმაგად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ეს გავითვალისწინოთ, რომელ დღეებში უმჯობესია ამა თუ იმ საქმის ანქმედების განხორციელება, რათა ჩვენი მოქმედება არ აღმოჩნდეს აბსოლუტურად ფუჭი.
ნუ მაგალითად შემდეგ კვირის განმავლობაში თუ თქვენ გაქვთ ასე ვთქვათ დასახული კურნალობის დაწყება. აი არის ისე თქვენ დღეები, რომელშიც კურნალობის დაწყება უფრო ეფექტური იქნება და უფრო წარმატებული და კარგად წარიმართება, ან შეიძლება რაღაც თუ დღეს თუ დაიწყეთ კურნალობა, ანუ შეიძლება გაჯანჯდეს მეტი სირთულეების შექმნას, რაღაცა სხვა სახის პრობლემების სახით. ამიტომ ძალიან მშვენია ამ კუთხითაც რომ ჩვენ ეს ტენდენციები გავითვალისწინოთ. და მაგალითად საუკეთესო დღეები შემდეგ კვირის განმავლობაში კურნალობის დასაწყება ჩვენ გვაქვს 20, 22 და 24 ნოემბრის დღეები. არ ვარგა 21 ნოემბერი. დარჩენილი დღეები, მოდით ვთქვათ ასე, საშუალოა, ანუ ნეიტრალურია. 23-შიც მოდით თავი შევიკავთ კურნალობის დაწყებისაგან. რაც შეეხება ახლა მაგალითად მოგზაურობის დაწყებას, ჩვენ ავუშვათ რომ მოგზაურობა ცოტა მეტ სირთულეებთან იქნება დაკავშირებული რეგულარულად დაკავშირებით, ეს გასაგებია მე მგონი, მაგრამ ახლა არიან ადამიანები, რომლებიც ახლა ამის გამო არ იმოგზაურონ, ეგ არ გამოდის. ზოგი მივლინებაშია, ზოგს კიდე ჭირდება რაღაც წასვლა საქმეებზე და ჩვენ გომ ამიტომ ახლა იქ ისე რომ თქვა რომ ჩვენ ავაგზალეთ ვიღაცას მოგზაურობა, ესე არ გამოვა. ამიტომ ადამიანები მაინც იმოგზაურობენ, ზოგს სპორტული შეჯიბრებები აქვს და უნდა წავიდეს იმ შეჯიბრებაზე, ზოგს გასტროლები აქვს და შემდგომ, ამიტომ ცხადია აქ მოგზაურობა არ შეჩერდება. ჩვენ უბრალოდ საუბრობთ მათზე, ვისაც აქვს საშუალება, რომ აქ ახლა არ იმოგზაუროს და ეს გადადოს უკეთესი პერიოდისთვის, ხო, ან დაგეგმოს. აი მათთვის უფრო მისაღებია, მაგრამ ვისაც ახლა უნდა თუ არ უნდა და უწევს მაინც მოგზაურობა, მათ საყურადღებოდ მნიშვნელოვანი იქნება რა ვთქვი ასევე ეს ინფორმაცია, თუმცა ახლა აქაც თუ ბილეთი აღებულია ვებს ვერ შესვლით, ნუ ახლა იქ რას იზავ. მაგრამ თუ პრობლემა შეექმნა ამ დღეებში, ეს არ გაიგვერდეთ, მოთმინებით აღიჭურვეთ, რომ ეს პრობლემა ასე ვთქვათ მეტნაკლებად მოიხსნას. ეს ტენდენციები არსებობს და ეს შეიძლება წმინდა იყოს დაკავშირებული ტექნიკურ მოვლენებთანაც, მაგალითად შეიძლება მანქანით მინდიხართ, რომ მანქანას რაღაც ტექნიკური პრობლემები შეექმნას. ამგვარი, ამიტომ წასვლის წინ აი ესეთ პერიოდებში ყოველ შემთხვევაში შეგდეკებრავდა, ეს საერთოდაც ესე უნდა იყოს, მაგრამ ეხლა მაინც კარგად ვთქვათ, აჩვენეთ ხელოსანს, მანქანა ყველაფერი შეამოწმეთ, რომ რაიმე სახის ბოლოდელმა პრობლემებმა გარეჩინონ თავი. ყოველ შემთხვევაში მოგზაურობისთვის მოდით დავუშვათ, რომ კარგია 20 რიცხვი, კარგია 23, ასევე ნოემბერი, ოღონდ უკვე 12 საათის შემდგომ 23-ში და არა დილის საათებში, ესეც აღნიშნოთ, და არის სასველი 21 რიცხვი ამ მხრივ და 25. ეს ორი დღე არასასიკეთოა. დარჩენილი დღეები ნეიტრალურია. ვისაც უნდა სამსახურის შესვლა, მათთვის კარგია 20 რიცხვი და 24 ნოემბრის დღეები და არ ვარგა 23 და 25. დარჩენილი დღეები საშუალო და ნეიტრალურია. ხელშეკრულებების დასადებად კარგია 20 ნოემბერი, ასევე 22 ნოემბერი და 24 ნოემბრის დღეები. 21 ნოემბერი და 23 არ ვარგა. ქორწინებისთვის მოდით დავუშვათ, რომ არ ვარგა 21 ნოემბერი, ასევე არ ვარგა 23 და ასევე არ ვარგა 22 და 25 ნოემბრის დღეები, დარჩენილი დღეები ნეიტრალურია. აი როგორც ესეთი კარგი, ესეთი დღე არ გვაქვს. ბინის ყიდვა გაყიდვისათვის, ახალ ბინაში გადასვლისათვის კარგია 19 ნოემბერი, ასევე მოდით ვთქვათ ასე 24 ნოემბერს არ უშავს კარგი, არ ვარგა 25 ნოემბერი, დარჩენილი დღეები საშუალოა. მშენებლობის დასაწყება სარემონტო სამუშაოებისათვის ასევე კარგია 19 ნოემბერი და 24 აქაც. არ ვარგა 22 და 23 ნოემბერი. დარჩენილი დღეები ნეიტრალურია. მსხვილი საყიდლებისათვის სუპერსკოლის აღნიშნოთ, რომ კარგია 22 და 24 ნოემბრის დღეები, არ ვარგა 23 და 25. დარჩენილი დღეები ნეიტრალურია და სასამართლო პროცესების დასაწყებად კარგია 20 და 24 ნოემბრის დღეები, არ ვარგა 22 და 23. დარჩენილი დღეები აქაც ნეიტრალურია. ეს რაც შეეხებოდა უკვე ასე ვთქვათ, მოქმედებებს, საქმეებს და შემდგომ, ახლა ჩვენ მოგვისტრო უკვე სარეკლამო ტიხარმა. ჩვენ ახლა ცოტა ხნით გავალთ რეკლამაზე და ცოტა ხანში ისევ შევხვდებით ერთმანეთს, გავაგრძელებთ ჩვენს საუბრებს, ჩვენს ეთერშია ახლა სარეკლამო პაუზა. ასტროლოგიაზე ზოგადად სფერულ თემებზე და ახლა ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. ესე იგი, საუბრობთ შემდეგი კვირის ტენდენციებზე და ვისაც აკითხავ ფინანსებთან, ბიზნესთან საქმეებთან და შემდგომ მათ საურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ პერიოდი, რომელიც უკავშირდება, მოდით ვთქვათ ასე, 19-21 ნოემბრის შუალედს, აქ რადგან ვენერა ასწორებს თავის მოძრაობას, ნელ-ნელა ასე ვთქვათ, აჩქარებს იგი თავის მოძრაობის შესაძლებლობებს, ესე იგი, აქ უმჯობესია, რომ ფორსირება არ მოახდინოთ მოვლენებისა. ყველა მშვენი ახალი ფინანსური, მათ შორის საქმიანი პროექტები მაინც უმჯობესი იქნება, რომ ჩვენ ეს ყველაფერი განმოხორციელოთ თვის ბოლოსკენ, სადაც უკვე 26 რიცხვიდან
და იქამდე მაინც ვეცადოთ რომ ცოტა უფრო ყურადღებით ვიყოთ, იმიტომ რომ აქ რაიმე სახის შესწავლები არ მოყვეს ამ პერიოდში განსაკუთრებით და მთლიანობაში მოდით ვთქვათ ასე თითქმის 25 ნოემბრის ჩათვლით აი აქაც შევიკავოთ თავი ამისგან, მაგრამ აი 22-დან 25 ნოემბრის ჩათვლით აი ეს დღეები კარგია მაგალითად კონტაქტების ნახსადგენა ძველ პარტნიორებთან. აი ამ კუთხით დაუშვათ კი აი ეს კვირა სასკედო ტენდენციების მატარებელი. რაც შეეხება ახლა მოგზაურობისთვის ამშვით რომ მერკური უკან მოძრავია და ესე იგი ცოტა მეტ პრობლემებს ქმნის სამოგზაურო კუთხიდან, ამიტომ ცოტა ყურადღებით ვიყოთ, მაგრამ თუ ვიმეორებ დიდი ხნის წინ იყო ეს დასახული მოგზაურობა მისაღებია. ან რაღაც ისეთი მოგზაურობა თუ არის ესეთ ადგილებში, რომლის განსაკუთრებით გსიამოვნებთ, კი ბატონო, ესეც შესაძლებელია განვახორციელოთ. სასკოლო პარტნიორ ურთიერთობებს რაც შეეხება, ესე იგი, აქ 19 ნოემბერი 20-21, აქ გარკვეული ტაიმაუთი უნდა აიღოთ პირად ურთიერთობებში, იმიტომ რომ სხვანაირად რაღაც კონფლიქტების ტენდენცია ცოტა მატულობს ამ დღეებში და ვიყოთ ცოტა მეტად ტაქტიანები და ფრთხილები. 22-25 ნოემბრის შუალედი კი გვამცნობს, რომ აქ თუ ესე იგი იგრძნობთ რომ განსაკუთრებით ჭირდება პირად ურთიერთობებში თავისუფლება, ესე იგი ეს ნიშნავს რომ რაღაც ბზარია უკვე თქვენს ურთიერთობებში და გარკვეულწილად ეცადეთ რომ ეს ურთიერთობები მაქსიმალურად გამოასწოროთ, ყოველ შემთხვევაში არავითარი საქმეების გარჩევა და ასე შემდგომ აქ არ უნდა მოხდეს ამ დღეებში. რაც შეეხება ახლა საფინანსო რიტუალებს, იცით ეს ის რიტუალები და მოქმედებები, რომელშიც ჩვენ ვაძლიერებთ ფინანსურ ეგრეგორს, ამ პირიქით ფანტავთ მას და უკვე ჩვენგან მიდის ზედმეტი თანხები ამ მოქმედებების შედეგად და ესეთი ამ კვირის განმავლობაში, ესე იგი 19-ში მაგალითად ხვალ 19 ნოემბერს ორშაბათს კარგია საათის და სარკის შეძენა, იუველირული საგნების შეძენა ეს გააძლიერებს ეგრეგორს, ხოლო არ არის სასურველი მაგალითად ფულის ვალში აღება ან გაცემა. ზეკ 20 ნოემბერს ანუ სამშაბათს კარგია ნებისმიერი ხელმოქმედება, მაგრამ არ ვარგა ფულის გადათვლა ან სხვის, ასე ვთქვათ, საფულეში ჩახედვა, ასევე კაპიტალ დაბონდება. 21 ნოემბერს ოთხშაბათს კარგია ვალის დაბრუნება, ფულის ვალში აღება ან გაცემა, არ ვარგა სხვისი ფულის დათვლა, ეს წაიღებს მერე თქვენს ფულს. 22 ნოემბერს აქ კარგია ნებისმიერი ხელმოქმედება, არ არის ეს ტენდენციები კარგი იქნება და სასიკეთო, სხვა უკუჩვენება ამ დღეს არ აქვს. 23 ნოემბერი ეს უკვე პარასკევია, კარგი აქაც ნებისმიერი ხელმოქმედება, არ ვარგა ვალის გასტუმრება და ვალუტის ყიდვა გაყიდვა, ეს პარასკევს. 24 ნოემბერს შაბათს კარგია ისო ნებისმიერი ხელმოქმედება, მაგრამ არ ვარგა სხვა სახის, ასე ვთქვათ, საფინანსო ბიზნეს საქმიანობა და საფინანსო ხელშეკრულებების დადება. 25 ნოემბერი კვირას კარგია ვალის დაბრუნება, არ ვარგა ფულის ვალში აღება ან გაცემა. ამისგან თავი შევიკავოთ. ეს რაც შეეხება ფინანსურ რიტუალებს. რაც შეეხება ანგელოზის საათს, ეს ის დროა, რომლის ველობისას თქვენ შეგიძლიათ დაუკავშირდეთ თქვენს მფარველ ანგელოზს, გაესაუბროთ მას ამ პერიოდის ველობისას, რომელსაც ჩვენ ახლა ავნიშნავთ და თხოვოთ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენს ცხოვრებაში, ან რაღაც კარგი საქმე შეასრულოთ ამ პერიოდში და იგრძნობთ მფარველ ანგელოზის ასევე დახმარებას თქვენდამი. ეს დრო ჩვენ გვაქვს, ну მაგალითად უკვე ეს ანგელოზის საათი დაიწყებს სამოქმედებას და ну მაგალითად 19-ში იგი გვაქვს ოჩვის დროც შედარებით უფრო მისაღებია ახლა ვიდრე წინა კვირებში. 19-ში მაგალითად ორშაბათს 22 საათიდან 19 წუთიდან 23 საათამდე გასტონს იგი. 20-ში სამშაბათს 20 ნოემბერს 22 საათიდან 17 წუთიდან 22 საათამდე 59 წუთამდე გასტონს. 21 ნოემბერს 4 შაბათს 22 საათიდან 14 წუთიდან 22 საათამდე და 55 წუთამდე იგი. ანგელოზის საათი 22 ნოემბერს ანუ 5 შაბათს გვაქვს 22 საათიდან 10 წუთიდან 22 საათამდე 51 წუთამდე. პარასკევს 23 ნოემბერს 22 საათიდან 6 წუთიდან 22 საათამდე 57 წუთამდე. შაბათს 24-ში 22 საათიდან და 2 წუთიდან 22 საათამდე და 54 წუთამდე და შემდეგ კვირა დღეს ანგელოზის საათი იწყებს სამოქმედებას 21 საათიდან 58 წუთიდან და გასტანს 22 საათამდე და 40 წუთამდე. ეს უკვე ანგელოზის საათის დროა. ეხლა სხვა მშვენიერი მოვლენები პირველში ესე იგი მე მინდა ესე იგი რამდენიმე კითხვას უპასუხო პირველში აქ ესე იგი აინტერესებს ტელეფონის ნომრები და მე ვეცდები რომ გავცე პასუხი ესე იგი აინტერესებს პირველში ესე იგი ჩემი საკონტაქტო ტელეფონი ესე იგი პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით მე შემიძლია გითხრათ რომ შეგიძლია შევეხმიანოთ შემდეგი ტელეფონის ნომრით
238, 52, 47, ვიმეორებ 238, 52, 47 ან მობილური 593, 22, 84, 33. ეს რა შეეხება პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებულ კონტაქტებს. ეხლა რა შეეხება ბატონ თამას თავაზესთან, იცით თქვენ ყავდა ჩვენ არც დიდი ხნის წინ გადაცემაში თქვენი დრო ეს საოცარი პიროვნება აგნი იოგას დიდოსტატი საქართველოში, რომელიც საოცარ, ასე ვთქვათ, სამკურნალო პროცედურებს ატარებს და ნახეთ თქვენ რამდენი ონკოლოგიური ავადმყოფი იყვნენ სტუმრები, ასე მოსულები, ონკოლოგიური დაავადებებით, ასე ვთქვათ, დაავადებული ადამიანები, რომელიც მან განკურნა და გახსოვთ თქვენ გადაცემაში ძენი ყვებოდნენ ამის შესახებ, აი ამ პიროვნებასთან ძალიან ბევრი მსურველია, რომ ესე იგი მას დაუკავშირდეს, ბატონ თამას თავაზესთან შეგეძლიათ მას დაუკავშიროთ შემდეგი ნომრით 599 96 99 11 599 96 99 11 და ჩვენ გავდა ახლა პარასკევს გაბატონეიკა კვარაცხელია, სხვაჩორის გუშინ მას ჰქონდა დაავადების დღე, მინდა გითხრათ ეს ფენშუის სპეციალისტია და მე მინდა ამ ცოტა დაგვიანებით, მაგრამ მიულოცო მას დაავადების დღე და უსურო ყოველივე კარგი. ფენშუის სპეციალისტის გამოსვლასაც ასევე ჰქონდა გამოხმაურება, მათ შორის აი რამდენიმე ადამიანი უცხოეთიდან გვირეკავს და ეგ თხოვენ მის ტელეფონის ნომერს, გეტყვით რომ თუ თქვენ გაქვთ ეს უნარი და სურვილი რომ გადაალაგოთ თქვენი სახლი და ასე ვთქვათ მოაწყოთ ფენშუის პრინციპის მიხედვით და შემეშეობით ენერგეტიკა თქვენ სახლში შეიცვლება, გახდება მეტად პოზიტიური და როცა თქვენ პოზიტიურ ენერგოველის და ასე ვთქვათ ბალანსირებული ველის პირობებში ცხოვრობთ, რა სკოლია გარე სამყაროდან პოზიტიურ ენერგიებს და ცხოვრებისულ შანსებსაც მეტად მეიზიდავთ. ამიტომ თუ გინდათ მისი დახმარება, კი ბატონო, კალბატონ ეკას დაუკავშირეთ შემდეგი ნომრით 568 140456 ვიმეორებ 568 140456. ეხლა ამასთან დაკავშირებით მაგ კიდე ერთი ესე იგი აქ იყო კითხვა. ჩვენ ტელემაყურებლის ფენშუისთან დაკავშირებით ისე იგი ესეთ კითხვას თვალს იგი. არის თუ არა ესეთი მომენტი, როდესაც შეიძლება ფენშუი რეალურად ვერ დაგეხმაროთ. ფენშუი პრინციპში ყოველთვის გეხმარებათ, მაგრამ ვერ დახმარების ელემენტიც არის და მე ვეცდები აგეხსნათ რატო. ახლა ძირითადში ფენშუი გვეხმარება, იმიტომ რომ პირველ რიგში მნიშვნელოვანია იგი, როდესაც ჩვენ აშენებთ სახლს. აი მაგ გაქანება ძალიან დიდი და ფენშუი ზუსტად გეტყვით, როგორ შეიძლება, საიდან უნდა იყოს შემოსასვლელი კარები, დაუშვათ რასად განლაგდეს, რომ ენერგეტიკამ კარგად იმოძრაოს და თქვენ იყოთ უფრო მეტად წარმოტებული და სასიკეთო წარმართოთ თქვენი ცხოვრება. მაგრამ არის სხვა მომენტები, როდესაც ნუ მაგალითად აშენებული აქვთ თქვენ გადახვედით აშენებულ სახლში, ვერაფერს ეს რადიკალურ ვერ შეგვით, მაგრამ ნუ დაუშვათ ნეგატიური ენერგიის გარკვეული ცვლილებები შესაძლებელია გარკვეული სიმბოლოების გამოყენებით. ეს შეიძლება იყოს მინერალები, შეიძლება იყოს გარკვეული სხვა სიმბოლოები, რომელთა აქტივაცია ხდება ამა თუ იმ ადგილზე მათი დადებით და უნდა ვიცოდეთ, აი სწორედ ფენშუის სპეციალისტი გეუბნებათ, აი სად უნდა დადოთ ესა თუ ის დაუშვათ მინერალი ან ქვა, რაღაცა სხვა ატრიბუტი, რომელიც უკვე აძლიერებს პოზიტიურ ენერგიებს და ამით აკარწყლებს უარყოფით ენერგიას იმ ზონისა და ესეც ერთ-ერთი ჩარევის საშუალებაა. მაგრამ არის მესამე ვარიანტი, მინდა გითხრათ, რომ ახლა ხან ჩვენ საერთოდ მეც ჩავერი ამ საქმეში გაბატონე გამუშავდა ძალიან რთული მომენტი იყო ჩვენ თანამემამულე იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში და მას ჰქონდა ესეთი ასე ვთქვათ რაღაც სურვილი რომ რადიკალურად შეეცვალა გასაგებია ცხოვრება, ენერგეტიკა, ბიზნესა, მაგრამ იმდენად ცუდი ადგილი იყო გეოპათოგენური, იმდენად ცუდად იყო აწყობილი ბინა, რომ აი ეს ის მომენტია, რომელსაც სწორედ აი თქვენ ახლა მკითხულობ და რომელსაც მე პასუხობთ, რომ აქ უკვე საშუალე აღარ იყო. მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აქ არც გამაძლიერებელი აღარ უშველიდა და არაფერი სხვა არ უშველიდა, ერთადერთი გამოსავალია მხოლოდ იმ ბინის გაყიდვა და ეკედან დროულად წასვლა. იმიტომ რომ არის ბინები, სადაც შეიძლება რაღაცა მეთოდებით, რაღაცა დადებითი შეიტანო, არის ბინები, სადაც არის სრული კატასტროფა. ანუ იმდენად ცუდი უარყოფითი ენერგეტიკა და იმდენად ესე იგი ჩვენ პოზიციებით რომ ნახეთ მომავალი წელი, მის მომავალი წელი და შემდგომ ყველგან ესე ერთი მეორეზე უარესი პოზიციები და გეოპათოგენური ისეთი ზონაა, რომ ნუ აი რა გითხრათ, იქ ძალიან რთული იქნება, გინდათ ბრდელი მოიყვანეთ, გამოალოცინეთ, რაც გინდათ ქენით, რაც არ უნდა შევცვალოთ, იმას აი არის ესეთი მოვლენები იშვიათად, მაგრამ არის როცა ესეთი უსაშველო მდგომარეობა და ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვეუბნებით ადამიანებს, რომ არის ერთადერთი საშუალება იმ ბინის გაყიდვა და სხვაგან გადასვლა. აი არის როგორ არა ესეთი მოვლენები ჩვენ გვაქვს და მინდა რომ ეს იცოდეთ, რომ იშვიათია, მაგრამ არის ესეთი მოვლენებიც. ეხლა მინდა უკვე იმ საკითხზე ვისაუბრე, რომელიც მე დავაანონსე ჯერ კიდევ ორი გადაცემის წინ და არ მომეცა საშუალება რომ ამაზე მესაუბრა და ეხლა მინდა რომ ცეროდენ ინფორმაცია მაინც მოგაწოდოთ იმის შესახებ, თუ რა მნიშვნელოვანი მოვლენა გვაქვს ჩვენ წინ.
და ეს ახლა ყველაფერი ასე იქნება დაკავშირებული ამ საარჩევნო საკითხებთან და ბატალიებთან ერთად. ეს არჩევნებზეც ვაკითხო აქ ესეთი აინტერესებს ჩვენ ტელემაყურებელს რა და როგორ იქნება დაშჩენგომ. ახლა მე აქ რო გითხრათ რომ ახლა ბევრი მუშავე და 100%-იანი პასუხი მაქვს არა, მაგრამ ზოგიერთ რაღაცებს გადავხედე და მინდა გითხრათ ახლა რომ ზოგადი მდგომარეობა ჩვენ გვაქვს ესეთი 28 რიცხვი ხა მართალია იყო ესეთი ინფორმაცია ერთმა ჟურნალისტმა მომაწოდა ეს ინფორმაცია რომ რატო 28-ში დაენიშნა და არა მაგალითად 2-ში თუნდაც დაშენგომ ხო? ნუ ბატონმა გია ხუხაშვილმა ერთ ჟურნალისტს უთხრა რომ ალბათ ასე ვთქვათ ჩემთან კონდათ კონტაქტი ქართულ ოცნებას და აქედან ეთყობა მე მივეცი მათ მინდა ბატონ გიასაც უთხრა და თქვენს გითხრათ რომ სამწუხაროდ ჩემთან სამწუხაროდ ეს კონტაქტი რო ყოფილიყო იქნებოდა ძალიან კარგი მაგრამ არანაირი კონტაქტები არა მაქვს არანაირი ესეთ სამთავრობო სტრუქტურებთან დამითმოთ ესეთ სერიოზულ დროს თორე მინდა გითხრათ რომ გაცილებით უკეთესად წარიმართებოდა ჩვენი ცხოვრება ალბათ და ჩვენი ყოფა მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული მაგრამ არანაირი ეგეთი კონტაქტები არ არის 28 ეს უკვე თვითონ თქვათ არ ვიცი რა ფორმით CS:GO დანიშნა მაგრამ მეც მინდა ასტროლოგიური კუთხით რომ გადავხედე ხა მინდა გითხრათ უბრალოდ რა ხედავ 28 რიცხვში ჩვენ გვაქვს 4 შაბათს პირველში პლანეტა მერკური მართავს 4 შაბათ დღეს და აქედან გამომდინარე ესე იგი კარგია იმ მხრივ რომ ინტელექტუალური ასე ვთქვათ შესაძლებლობები და კომუნიკაცია ცოტა მეტი იქნება მით უმეტეს ამ რეტროგრადული მერკურის ფონზე რომელიც ამცირებს კომუნიკაციას მაინც ეს დღე ცოტა გვაძლევს რომ მეტად ურთიერთგაგება იყოს მეტი ადამიანებს შორის ეს ერთი თუ არა ამ დროს გადის ლომის ძალიან ამბიციურ ნიშანს და ითხოვს რომ მეტი სიყვარული ჩავდოთ ერთმანეთთან ურთიერთობებში მაგრამ თუ ჩავდეთ ზედმეტ ამბიციას ამ პარტავნობას კეთმაღლობას ეს გახლება სერიოზული კონფლიქტების საბაბი ეხება როგორც თვით კანდიდატებს ასევე ეხება მათ ასე ვთქვათ წარმომადგენლებს და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ის რომ ქალბატონ სალომე ზურაბაშვილს აქ დღე ნეიტრალური 28 და ნეიტრალური ცუდი არ არის საშუალო დღეა წარმატების კუთხით ხოლო ბატონ გრიგოლ ვაშაძეს რომელიც კირჩხიბის ზოდიაქოა აქ დღე უარყოფითი 28 მაგრამ მინდა კიდევ თქვა გითხრათ რომ მე აქ არანაირი ხელი არ მირევია სამწუხაროდ ჩემთან არანაირი კონტაქტი არ ყოფილა თორემ მე რასკოლია საერთოდ სხვა დღეს დავნიშნავდი და სხვა პერიოდს თავიდანვე პირველივე ასე ვთქვათ არჩევნებიდან მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში მე აქ არავინაფერი არ მკითხა მაგრამ უბრალოდ გინდა გითხრათ რომ 28-ში ესე იგი ბატონ გრიგოლს აქ ნეგატიური დღე ქალბატონ სალომეს საშუალო ამიტომ საშუალო ეს დღე უკეთესია ვიდრე ეს უარყოფითი დღე და ამიტომ ცოტა მეტი შესაძლებლობები შანსები ექნება წარმატებისა ქალბატონ სალომე ზურაბაშვილს ამ პარამეტრებიდან გამომდინარე ეხლა რაც შეეხება უკვე აი მოვლენას რომელსაც ხა მე ვანონსებ ეს მოვლენა მოხდა 18 სექტემბერს 2018 წლისა და ძალიან მნიშვნელოვანია იგი 19-ში თქვენ იცით რომ მთავარანგელოზი ჩავიდა ქვესკნელში მიხეილი და ამოიყვანა სულები იქედან და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ყოველ წელს ამ დროს ხდება 18-ში წინა დღეს იყო ეს მნიშვნელოვანი მოვლენა არანაკლები რაც ერთმანეთთან გარკვეულ კავშირში არის ანუ აქ მოხდა რა დაპირისპირება თეთრ მთვარესა სელენას და შავ მთვარეს ლილით შორის ესეთი დაპირისპირება მინდა გითხრათ რომ სელენა აღმოჩნდა ლომის ზოდიაქოში ხოლო შავ მთვარე მერწყულში ესეთი დაპირისპირება ხდება ძალიან იშვიათად დაახლოებით 30-33 წელიწადში ერთხელ ამიტომ ეს მოვლენა ძალიან მნიშვნელოვანია და რატომაც ხო გეუბნებით არავინ არაფერი არსად არც პუბლიკაცია არაფერი არანაირი რეაქცია ამაზე არ აქვს ასტროლოგებს და ძალიან გამიკვირდა არადა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იმიტომ რომ ასეთ მოვლენების დროს ხდებოდა სერიოზული ცვლილებები სამყაროში მათ შორის იგივე დავშევ თუ გინდათ 2017-18 წლები ბოდიშ ვიხდი 1917-18 წლები იგივე დავშევ რუსეთის რევოლუცია აი ზუსტად მაშინ იყო ეს დაპირისპირება შავსა და თეთრ ძალებს შორის ასევე იგივე დავშევ პერესტროიკის ამბავი რომ დაიწყო 95 წელი აქაც იყო ზუსტად ეს მოვლენა შავი და თეთრი მთვარის ზეგავლენა ეს მოვლენა ახლა დაიწყო 18 სექტემბრიდან ნელ-ნელა ჩაერთვება და გასტანს იგი თითქმის მინდა გითხრათ 2000 მოთქვათ ასე უпростоოდ 2020 წლის დაახლოებით 3 მარტამდე აი აქ კიდევ იქნება მათ შორის ეს დაპირისპირება იმიტომ რომ ცით რომ ახლა ზუსტი დაპირისპირება ერთია და მეორე კიდე რამდენიმე გრადუსი რო გადაიწევს ერთმანეთსგან ესენს ჯერ კიდევ დაპირისპირებას ქმნიან და ეს დაპირისპირება სწორედ ამდენ ხანს გასტანს ეხლა ეს ყოველთვის დაკავშირებულია სერიოზულ მოვლენებთან იმიტომ რომ შავი და თეთრი ძალები მოდიან აქ სერიოზულ ურთიერთწინააღმდეგობაში და მათი ბრძოლა აძლევს ხან თეთრ ხან შავ ძალებს გამარჯვების შესაძლებლობას ამიტომ
სამყაროში უკვე ასეთ პერიოდებში ტრადიციულად მატულობდა სხვადასხვა სახის ეკოლოგიური თუ ტექნოგენური კატასტროფების ალბათობა. ტრადიციულად მატულობდა აქ დაპირისპირება ცალკეულ, ასე ვთქვათ, ჯგუფებს შორის, ცალკეულ ქვეყნებს შორის დაძაბულობა, უფრო მეტად ძლიერდებოდა. ახლა თან მნიშვნელოვანი აქ იქნება ძალიან სერიოზული დაპირისპირება ტრადიციებსა და ნოვატორულ, რეფორმატორულ, ავანგარდულ ტენდენციებს შორის, თუ შემთხვევაში აღმოჩნდა და ახლა კიდევ ერთხელ მინდა სამთავრობო სტრუქტურებმა კარგად გაიაზრონ რა ხდება. და ესე იგი თეთრი მთვარე ახლა აღმოჩნდა ლომის ზოდიაქოში, რომელიც არის სიყვარულის სიმბოლო, ამიტომ შემოკარგებო ყველა ვინც აფრქვევს ეხლა სიყვარულს ის არის გამორჩებული და მოქმედებს მუშაობს თეთრ მთვარეზე, მფარველ ანგელოზზე და იღებს მისგან დახმარებას. ანუ ეს არის შვილების ზონა, ბავშვების ზონა და აქ არის ტრადიციის ზონა. ამიტომ რაც მეტად იგივე მთავრობა პატივისცემს ეროვნულ ტრადიციებს, ეროვნულ სულისკვეთებას, ამას ემატება აღმოვალი კარმული კვანძის, კოსმიური მისიის კვანძის, მთვარის კვანძის ადგილმდებარეობა ყველაზე ტრადიციულ ეროვნულ კირჩხიბის ზოდიაქოში. ესე იგი, კიდევ ერთხელ ვეუბნებით ჩვენს მთავრობას. გაიმარჯვებთ ხო დაუშვათ არჩევნებში, შემდგომ არ დაგავიწყდეთ რა უნდა გააკეთოთ თორე უკვე 2020 წლისთვის და თქვენი უკვე სხვა არჩევნები გაქვთ უფრო სერიოზული, უკვე სერიოზულ წინააღმდეგობებს წაწყდებით, იმიტომ რომ არასრულებთ კოსმიურ დაკვეთას. კოსმიური დაკვეთა უკავშირდება ამას. ეს არ არის ცაგარელის დაკვეთა, ეს არის კოსმოსის დაკვეთა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ გინდათ სხვა ასტროლოგებს შეეხმიანეთ და მიიღებთ იგივე პასუხს. ანუ რაც მეტად ეს მთავრობა მიხედავს საოჯახო ურთიერთობების გაძლიერებას, შვილების და დედების ინსტიტუტის გაძლიერებას, რაც მეტად ეროვნულ ფასეულობებს წამოაწევს წინა პლანზე, რასაც არ აკეთებდა ამ წლების განმავლობაში, მით უფრო მეტად იქნება ეს მთავრობაც წარმატებული და ქვეყანაც მთლიანად წარმატებული. სიყვარულის გზა, აი წარმატების ფაქტორი 2020 წლის მინიმუმ 3 რიცხვამდე, 3 მარტამდე, მაგრამ სად არის შავი მთვარე, რომელიც მას უპირისპირდება და არ უნდა რომ ეს ყველაფერი მოხდეს, ყველაზე ავანგარდულ, რეფორმატულ, ზეთანამედროვე მერწყულის ზოდიაქოში, რომელსაც არც ტრადიცია არ აინტერესებს, არც დედის და შვილის და მამის ინსტიტუტი აბსოლუტურად არ აღელვებს. იქ არის რა მთავარი LGBT ჯგუფები, თანამედროვე ასე ვთქვათ ტექნოლოგიები, დაუშვათ გაუმარჯოს ძირს ეკლესია, ძირს მეფე, გაუმარჯოს ანარქიას გახსოვთ ხო ეს ფილმიდან ლონდრიდან. აი ზუსტად ეს არის ამ შემთხვევაში პრივილეგია შემთხვარისა მერწყულის ზოდიაქოში. და ამიტომ ყველაფერი რაც იქნება ანტიეროვნული, მოდი თქვათ ასე და უფრო მეტად გაძლიერებული იქნება ზე თანამედროვე ტექნოლოგიებით, ზე ასე ვთქვათ ამიტომ თქვა თავზე ზომბიზაციით, ადამიანების რობოტიზაციით, ადამიანების ეს ყველაფერი წესპულზე აცხავს შავი მთვარეს. ამიტომ მთავრობა თუ ხელს შეუწყობს აი ამ ჯგუფების გაძლიერებას და ასე ვთქვათ საეჭვო კიდევ საზოგადოებრივი ინსტიტუტების გაძლიერებას, რომელიც ხელს უწყობენ ამდაგვარ პროგრამების განვითარებას ჩვენში და მით უმეტეს აყვებიან ევროსაბჭოს ასე ვთქვათ ამ ინფორმაციას, რომელიც ასევე ჩვენ გვიბიზგებს იმისკენ, რომ ძალიან ზეთავისუფალი ქვეყანა ვიყოთ ამ ხრივ და ყველა თავზე დავისვათ და ყველანაირი თქვათ ენა მამული სარწმუნოება დავიწყოთ, აი მომენტალურად იცოდეთ რომ მთავრობა დგება შავი მთვარის სამსახურში და ადრეა თუ გვიან დაიჭება. აი დაიმახსოვრეთ ჩემს სიტყვები და ნახეთ ეს სისტემა იმუშავებს თუ არა, თუ დროულად ეს მთავრობა დგონს არ მოვა. ეს მინდა პირდაპირ გითხრათ, ეს კოსმოსის დაკვეთაა და მინდა რომ ეს ყველა იცოდეს. შავი და თეთრი ძალების დაპირისპირება ჩაერთო, შემოკარგებთ თქვენი ცით რას ემსახურება შავი, რას ემსახურება თეთრი. მათ შორის მიდის დიდი ბრძოლა, რომელმაც შეიძლება ვიმეორებ სერიოზული ცვლილებები, კატაკლიზმები, რევოლუციური ცვლილებებიც კი გამოიწვიოს ჩვენს ქვეყანაში. ეს ტენდენციები ჩვენ წინ გვაქვს, ამიტომ პირველი სიგნალი ამ მთავრობამ უკვე მიიღო. ეგ ის სერიოზული, ასე ვთქვათ, ცვლილების წინაშე დადგა და აქედან გამომდინარე თუ დროზე არ შეცვლის ამ პროგრამას, უკვე 2020 წლის 3 მარტისთვის, როცა ეს დაპირისპირება შეწყდება, აქ უკვე საბოლოოდ იქნება მათი ბედის გადაწყვეტილი. მით უმეტეს ეს უკვე მერვე წელი იქნება, მერვე მე-9 წელიწადში გადავლენ მათი მმართველობისა, რაც სწორედ სატურნთან არის დაკავშირებული და 9 წლიან თქვათ განვითარების ეტაპის დასრულებასთან. და აქ ამ შემთხვევაში კოსმოსი უკვე დაამთავრებს ამ თქვათ მათ მოღვაწეობას. ამიტომ ეს არ მოხდეს და მიეცეს კარტ ბლანში შემდგომი მოღვაწეობისთვის, აი ამ 2 წელიწადში ამ მთავრობას, მერიას და ასე შემდგომ ეძლევა საშუალება, რომ კიდევ ასე ვთქვათ რადიკალურად შეცვალონ თავისი მიმართულება, რაც გახდება უკვე შემდგომი ქვეყნის და მათივე წარმატების ფაქტორი. სამწუხაროდ მე არ რჩება კიდევ მეტად აი თეთრი მთვარე დამრჩა ორი ნიშანი, თეთრი მთვარის ადგილმდებარეობა კიდევ ორ ნიშანში და რას ნიშნავს ეს, მაგრამ ვეცდები რომ შემდეგ გადაცემაში მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია და ამით დავამთავრებთ თეთრ მთვარეზე საუბარს და
როცა იქნება პუბლიკაცია, ალბათ მალე იქნება უკვე პუბლიკაცია მათი, მოგახსენებთ თუ სად იქნება ეს პუბლიკაცია. ხვალდილი 11 საათზე თქვენ ახავ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში გამეორებით ჩვენს გადაცემას, ასევე ჟურნალ თბილისის ელებში გაზეთ ასწავლო-დასწავლოში, ასევე ხვალ ნახავთ ინფორმაციას ჩვენს მოწოდებულს დილით სამჯერ რადიო ფორტუნა მოგვაწვდეთ ინფორმაციას და დილის იმედში ასევე მექნება ინფორმაცია ხვალდილით. თქვენთვის იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, შეიარაღებული, მე გისურვებთ ბედნიერ კვირას, თუმცა მეც სიფრთხილეს და წინდახედულობას თუ გამოავლენთ 22-ში და 23-ში იქნება სასიკეთო თქვენთვისვე და ჩვენთვისაც ასევე და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ამ ინფორმაციით, საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.